მოკაცრავად, სად მიბრძანდებით რა გითხრათ? პედაგოგები ხართ ბაღი, სად მიდიხართ სამუშაო საათებში? მოკაცრავად, პედაგოგები ბრძანდებით და სამუშაო საათებში სად მიბრძანდებით? არის სამუშაო საათები. თქვენ ხელმძღვანელობთ მათ გასვლას. რა პრობლემა? ანუ არ სურვილი? დიახ. იგი მიქს სადაც საჭიროა და სადაც შეიძლება საქართველოს ინტერესს, კი? დიახ. გასკია, თქვენ აღიხებთ შეგულებას? თელმა ბაღმა აიღო აბსოლუტურად ყველა. არც ერთი ბაღი არა, დაკეტილი ყველა ბაღი მუშაობს. დიახ. შეგიძლიათ შეამოწმოთ თქვენ თუ ნახეთ.